სამართლა დამცა უცხებებში არის პეთქებად საშიშის მდგომარეობა, იმიტომ რომ აი ამ სტრუქტურებში საკვანზო თანამდებობებზე არიან ადამიანები, რომლებსაც წარსულში აქვთ ჩადენილი მძიმე დანაშაულობები. Ან შეკვეთილი მკვლელობები, ან შეკვეთილი თავდასხმები, ან შეკვეთილი უკანონო დაპატიმრებები და ასე შემდეგ. Მათ შორის არიან ადამიანები, რომლებსაც ასევე თვითონვე უკვეთავდნენ ქვედა სტრუქტურებს, ან კრიმინალებს უკვეთავდნენ პოლიტიკური ოპონენტების ან მათთვის მიუღებელი პირების ლიკვიდაციას. Ასეთი ერთი მაგალითი არის პირდაპირ არსებობს მოწმე, რომელიც ხელს ადებს, პატიმარი ხელს ადებს პოლიციის მაღალჩინოსანს, რომ ის მას, ასე იგი, უკვეთავდა ია მეტრეველის ფიზიკურ განადგურებას, ან მკვლელობას. Და ამის გამო, ესე იგი, პირდებოდა პატიმრობიდან განთავისუფლებას და რაღაცა შეღავათების დაწესებას. Ასეთი ხალხი მართლაც ბევრია. შესაბამისად, ეს ფეთქება საშიში სიტუაცია პირდაპირ ივანიშვილის და ღარიბაშვილის კისერზეა. ღარიბაშვილი რო გახდა შინაგან საქმეთა მინისტრი, მან დაიწყო მართლაც რეფორმები, მაგრამ ის რაღაცა ეტაპზე გაჩერდა. კი, მართლაც მოახერხა მან, რომ პოლიცია, პოლიტიკური პოლიცია, ასე იგი, არ აგვაგდა, რაღაცა პოლიტიზირებული არ არის, მაგრამ ეს აღმოჩნდა, რომ სავსები დროებითი მოვლენაა და ეს ადამიანები არიან გაყუჩებული და თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტრო ორთავი ნაწილი მისი, პოლიციური ნაწილი და ასევე უსაფრთხოების ნაწილი, ეგრეთ წოდებული სუსი, მზად არის ქვეყანაში ნებისმიერ დროს მოახდინოს სამხედრო გადატრიალება ან პოლიტიკური სიტუაციის დესტაბილიზაცია. ეს ერთმნიშვნელოვნად ამის ზღვარზე ვდგევარ ჩვენს ყველანი. ერთადერთი, რაც ეხლა პოლიციას ამის გაკეთების ამ პირებს აკავებს, ეს არის ხალხის შიში. Მათ შეუძლიათ დღესვე ააყირაონ სიტუაცია აპატიტ ისეთ გამოთქვისთვის, დღემსხვრივე მოხდეს სამხედრო გადატრიალება პუჩი პირდაპირი გაგებით, ოღონდ მერე ისინი რომ მართვას ვერ შეინარჩუნებენ. Ამიტომ ელოდებიან, რომ უფრო აპატიტ ისეთ ტერმინი უნდა ვიხმარო, პოლიტიკური სიტუაცია უფრო დააპონ, უფრო დააჭაობონ, უფრო მეტი სტაგნაცია იყოს, რომ შესაბამისად ამ, ასე იგი, შექმნილი ნიადაგი გამოიყენონ და ეს განახორციელონ. Თუ რამ ადამიანებს სხვა გზა არ აქვს და ეხლა რადიკალური რეფორმების რესურსი ხელისუფლებას ძალიან შემცირებული აქვს. Თუ გნებავთ საკადრო რეფორმების რესურსი, თავის დროზე ხელისუფლება მოვიდა რაღაც 80%-იანი ნდობით. აი ამ დროს იყო უნიკალური შანსი, რომ ივანიშვილს უნდა გაეწმინდა პოლიციაც, პროკურატურაც, სასამართლო რეფორმა უნდა განხორციელებულიყო, დაიწყო ლუკიანმა და მერე გაჩერდა. Გახსოვთ თქვენ ხო? ხო დაიწყეთ სასამართლო რეფორმაზე მუშაობა ყველამ ერთად აღდგინებულება. Ეს დრო გაშვებულია. Ამიტომ მე არა ვარ დარწმუნებული, ეს ხელისუფლება დღეს მოახერხებს რაიმე საკადრო ან სისტემური ან ინსტიტუციური რეფორმების განხორციელებას. Ეხლა რაც შეეხება ბატონი გომელაურის დანიშნვას, პირველ რიგში ზრდასრული ადამიანია და მე ამას მივესალმები. Რომ საბავშვო ბაღიდან წვრილმოუხასავი ხალხი პირდაპირ არ ინიშნება რაღაცა მაღალ თანამდებობებზე. მეორეს მე მას, როგორ გითხრათ, შეგნებულად, მიზანმიმართულად ვაკვირდებოდი მის საქციელს 17 მაისს. Ის ხელმძღვანელობდა იმ დღეს პოლიციას. Და ძალიან ღირსეულად მოიქცა და ეთყობოდა მაღალი პროფესიონალიზმის. Ამიტომ მე მის მიმართ პატივისცემით ვარ განწყობილი. მაგრამ მგელი რო იყოს, გომელაური ვერაფერს ვერ გააკეთებს, თუ არ იქნება ზურგი ივანიშვილის, ღარიბაშვილის და პარლამენტის. Და ექნება ასეთი ზურგი? Აი დოყლაპია პარლამენტის საგან. Იქ ბევრი ღირსეული ადამიანიც არის, მაგრამ გადაწყვეტილებებს ჩვენ ხო ხედავთ, გადაწყვეტილებები პირველი, რასაც მიანიშნებს, ეს არის დოყლაპიობა. Სრული დოყლაპიობა. Და იქ არიან ძალიან ღირსეული ხალხი, განათლებული ხალხი, რომელთა სიტყვას ფასი არ აქვს. Როგორც არის კიღურაც და ბევრი ჩემი მეგობარი, რომლებიც ეხლა იქ არიან და რომლებიც კი იბზვია, მაგრამ არაფერი. გადაწყვეტილებებს იღებს ინტრიგებში გაწაფული ადამიანები, რომლების მთავარი ამოცანა, ის კი არ არის რეფორმა გააკეთო, თავისი პირადი კეთილდღეობა მოაწყო. ამიტომ გარდა დოყლაპიობისა, ზოგადი შეფასება კიდევ არის მეორე ნაწილი, რომელიც არის აი საშოვარზე, საძოვარზე მიშვებული ნახირი, რომელიც ცდილობს რაღაცა ბევრი ფული მოძოვოს, ბევრი თავისი ბიზნესი მამიდაშვილი დაასაქმოს და ამ მეტი ცნობიერება, მეტი ხედვა, ჰორიზონტი მეტი არა, თავისი ცხვირის, თავისი ღიპის
იქეთ ვერ არის ყურებიან. Ამიტომ ერთნიშნელოვნად ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს. ხარიბაშვილმა მე მინდა გითხრათ, თავი ვერ გაართო აშკარად. Თქვენ გახსოვთ მე მის მიმართ არასოდეს უპატივცემულობა არ გამომიჟღავნებდა და არც ეხლა. Მაგრამ ვერ აღთქმის თავს. Ძალიან აშკარაა. Ძალიან მინდა რომ დღეს მაინც რაღაცა შეიცვალოს, მაგრამ არა ვარ დაწმებული სამის შესვლას მოახერხებს. Მას არ ეყო გამოცდილება, თუმცა უნდა ითქვას, აქაც მნიშვნელოვანი ობიექტურები რო ვიყოთ, არ ზურგი არ ეყო. Არც იმანიშვილისგან ქონდა ასეთი ზურგი და მწვანე ანთებული ესენი ეკეთებია ყველაფერი. Ნუ პარლამენტში ხო საერთოდ სამარცხვინო ეხლა პარლამენტში გადაწყვეტილებებს თქვენ ხო იცით რა პარტიებიც იღებენ რა? რომლებსაც მთლიანად გაწეული ყავთ ქართული ოცნების შემადგენლობიდან ღირსეული ნაწილი და კვალიფიციური ნაწილი და მთლიანად ორიენტირებული არიან თავის რაღაცა ინტრიგებზე, თავის ფინანსური გავლენების გაზრდაზე, პირადი თუ პოლიტიკური გავლენების გაზრდაზე და ასე შემდეგ. Ამიტომ ერთადერთი ჭკვიანური ეხლა ხო აი რო იქცევა ქვეყანა და ამ დაქცევის რაც შეიძლება ეხლა ივანიშვილმა გააკეთოს და ღარიბაშვილმა გააკეთოს ჩვენთან დიალოგი. ღარიბაშვილმა ის რაც მე მინდა ეხლა საყვედური თქვა, მან ვერ გამოიჩინა დიალოგის უნარი. კონფლიქტური კაცი აღმოჩნდა ძალიან. აი რა კიდე არ მიდახრ ნიშნის მოგებით ამას არ ვლაპარაკობ, ყველაფერზე არ ვლაპარაკებ, მაგრამ გასაგებია სრულიად ვიზიარე მის განწყობას ნაციონალური მოძრაობის მიმართ. Რასაც თუ გულშიც იგივე აქვს, რასაც ეკრანზე გამოთქვამს ხოლმე. მაგრამ ხო არსებობს პოლიტიკური შემადგენლობა? ჩვენ ხო ის ადამიანები ვართ, ვის ნანგრევებზეც მოვიდა რა თვითონ. ამას კარგი გაგებით ნანგრევებს გულისხმობ. Ჩვენ როარ ყოფილიყო 2006 წლიდან ქართული დასის მიერ დაწყებული აქციები, გახსოვთ თქვენ ჯერ კიდე საკასო აპარატებზე და გარემო ვაჭრებზე და მე როკო სოციალურ სივრცეში, მე როკო პოლიტიკურში გადაზრდილი. Როარ ყოფილიყო 2007 წლიდან დაწყებული გაერთიანებული ოპოზიციის ბრძოლა, 2009 წელი როარ ყოფილიყო. ეს ნიადაგი ივანიშვილის და ღარიბაშვილის მოსასრულად ხო არ დამწიფდებოდა? ამიტომ ჩაგითვალეთ, პატივსცემ თქვენ შრომასაც. Მაგრამ ეხლა რაღაც აი ესეთი გამოთქვა მწვანე ხო ჯარში დედავშინა სადაც არის ახალი რომ მოხვედი ახალგაზრდა ბიჭი რომელსაც დაგხვდით და კარის გაგიღეთ და ხელგაშლილი შევხვდით მე მგონი დამეთანხმებით რომ არასოდეს ბევრი მქონია განწყობა კრიტიკული მაგრამ მინდოდა რომ ახალგაზრდა კაცი წარმატებული ყოფილიყო არამხოლოდ იმიტომ რომ ახალგაზრდა კაცის მიმართ დადებითი განწყობა მქონდა და მაქვს არამედ იმიტომ რომ ჩემი ქვეყნის პრემიერ-მინისტრია და მინდა რომ ქვეყანას რაღაცა განვითარების რესურსი და საშუალება ჰქონდეს ხო პერსპექტივა ჰქონდეს მაგრამ ეხლა იმდენად მაინც ხომ უნდა შეცხონდა დაინახო რომ შენ მოხვედი აქ ძველი გვარდია დგას რომელმა სამშობლოსთვის მე ხლა ჩემ მე შევდივარ ამაში და მოგზალებულად ვიყო მაგრამ ბევრი რამე გააკეთა ამ ქვეყნისთვის და შენ რომ მოსულიყავ ჩვენ დიალოგს მაინც რა უნდა საარჩევნო რეფორმაზე დიალოგი ეხლა უნდა ვთქვა რა არ მიყვარს ხოლმე რამდენი ხანია ვცდილობთ რომ შევხვდეთ და დაველაპარაკოთ პრემიერ-მინისტრს ვცდილობთ რა ახლა დღეს სამჯერ კი არ ულეკო მაგრამ შეუთვალეთ დღემდე ესე იგი არ წამოვიდა დიალოგზე პრეზიდენტთან დაინიშნულია შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარეს ერთხელ შეხვდით, მეორედ უნდა შეხვდეთ. ანუ ყველა ერთმანეთში ლაპარაკობს. მტრები, მოყვარები, მოკავშირეები ყველა ლაპარაკობს ერთმანეთში. Და რატო არის გაბუტული ჩვენს მე არ მესმის. დიალოგს შეიძლება ვერ მოვილაპარაკოთ, გასაგებია ყველაფერზე. არც ველი რომ ყველაფერზე უნდა მოვილაპარაკოთ. დიალოგი ამას არც ნიშნავს. მაგრამ დიალოგი პოლიტიკურ ძალებს შორის ხო ახლა უნდა არსებობდეს. Მინიმუმ საარჩევნო რეფორმას თავი დავანებოთ. ქვეყანა როგორ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან? ხომ ხედავ რომ გამოცდილება არ ყოფნის ზოგი ხაშენებული. იმიტომ კი არ მარტო წლები ასაკი გაკლია. იმიტომ რომ ახალი მოსული ხარ. განათლებული კაცია აშკარად და მონდომებული კაცია, მაგრამ ის გამოცდილება ჩვენი გამოიყენე. ანდაზაც არის ხო? ჭკვიან კაცს უნდა ქონდეს უნარი რომ სხვისი წარმატება და წარუმატებლობა გამოიყენოს. თუ გამოიყენე ჩვენ ხო არა ვართ ეს ოროსანი ხელს რო გადააფერ რო არ გადააწერებდნენ რაღაცა საშინაო დავალება ჩვენ მზად ვართ რომ ფურცლები გადაუფურცლოთ და აუხსნათ როგორ უნდა მუშაობდეს სახელმწიფო ხო და არც ერთი ლიდერი არც ერთი ძლიერი ლიდერი ისტორიული ან დღევანდელი არ ყოფილა თვითკმარი ის ყველა ლიდერობა და სიძლიერე მდგომარეობა მის თანამშრომლობაში და კარგი გაგებით პოლიტიკური მოკავშირეების ან ოპონენტების გამოყენებაში შენ თუ ამის უნარი არ გაქვს, მაშინ ახლა რა შენ ხარ? თავარი ტიპი?
Keisaro keisari iqo gamoirchevda imit ro mas konda unari gamoiqenebia mis irguliu adamianebi vi is amchnebda vi sheezlo kargi tavarsardloba vi sheezlo politikuri intrigebi vin kargi oratori iqo vin kargi finansisti iqo dhaelaparaki amkhals moismena გამოცდილებას გაიზიარებ, ხო? ხო შეიძლება დაიციკლო იმაზე, რომ ეს მაჟორიტარები კარგია, იმიტომ რომ თბილისის საკრებულოში აიღო 53% და მანდატები გაქვს 75%. დიახ, არ აქვს. იმიტომ რომ ივანიშვილის ნდობა კი ქონდა ღარიბაშვილს. Da zorgun kliyanat konda. Magram, ayseti radikal bir reformu bizken armi uşuva. Aşkara, imitoru iman işleri tütona sarar, damu gide beli bir oneba. Mas amzimeps misi dedi koneba. Ati osan ikzit mopova buli, magram amzimeps amas. Sineli yak, sakare başı gayık seni, simdi dire, koval tuis, simdi didi resursi, puladi resursi, argi ya politikaşi. Magram ragaz konuda mere esin gamzimeps. Emitom rom Ivanishvili's khonebis didi natsili ari Amerikul da Evropul bankebshi. Shesamamisat kho gasagebia rom is damokidebulia garedan rasats eubnebia da garedan eubnebia ro is banditi Saakashvili ar unda daichiro. Amitom gaushves khveqnidan. Saakashvili khveqanashi iqo, rotsa Ivanishvili iqo jer kide premier ministri Kvilashvili prokurori da Tea iqo justitsiis ministri. Rotsa me gadaugzavne sva masala. Apirdapir ziyebats ro arundo da damtkitsebuli masalebi ro sakhetsebo koneba kondat mitvisebuli da titi ar gaanziries da rotsa da qadaghes Saakashvilis koneba artserti im didi konebis romels me gadaogzavne artserti ariqo da qadaghebuli shegnebula da qadaghes bebias 20 tsinadeli honda ro Saakashvilistvis mietsat sashvaleba evropashi etkva ro ai nakhet ჩემზე რო ლაპარაკობდა ბაღათურე და მისი მაგვარი ხალხი რომ მე რაღაცა ფული მოიპარე პროკურატურამ ეძება და 20 წლის ხონდა იპოვა ბებია ჩემისო. მიმიხვით ეს რეალურად ალიბი მის ეს ახლა არ მითხოთ ვინმე რომ უჭკუობით მოუვიდეთ. ფლათ ასეთი უჭკუო თუა ეს კიდე მეორე უბედურება ვინმე მაგრამ არ ამგონია იმიტომ რომ უჭკუობა ახლა ასეთი უჭკუო და ბეცი როგორ უნდა იყოს აგერ გიდებს ჩემს მე გადაგზავნილი. Მე შემიძლია გაჩვენო საბუთი სადაც კბილაშვილს თავარ პროკურორს პირადად დაეწერა ეს საქმე. ეხლა ეს შეგამოგჩა და ბებიას ხონდა იპოვე და აგერ გპ-ის შენობა ვერ იპოვე რომელიც მილიონები ღირს და ხუთ ლარად არ წაღებული და სასამართლო შენობა საჯარო რეესტრის შენობა ერთ ლარად რო გადაეცა შვილმა დედას რომისა გამოიყენა თავისი ბძა ეს რა არის ეს ხო უგანდაშიც კი არ ხდება ასეთი რა მე ჩანაწერების აუთენტურობაზე რაღაც დაბეჯიფთებით, დაჟინებით მკითხება რომ ეს მაინდამაინც ჩაწყობილია ან არ არის ჩაწყობილი გამიჭირდება, თუმცა ის ჩანაწერმა ნამდვილად დატოვა შტაბეჭირო მერას ნახი ქალთან დაკავშირებით, რომ ეს ჩაწყობილი ამბავი იყო თითქოს. ვერ ამომივით, ვერ დავიჩემე, მაგრამ დატოვა შტაბეჭირება. ეხლა რაც შეეხება შიგნით პოლიციაში შექმნილ მდგომარეობას, პოლიციის ძირითადი შემადგენლობა 99%. ეს არის პატიოსანი ხალხი, რომლებიც ძალიან კარგად მუშაობენ. განსაკუთრებით ეს უნდა იყოს საპატრულო პოლიციაში. ძა თავდადები შრომობენ ეს ხალხი. ის ვიზე ჩვენ ვამბობთ, რომ სიტუაციის აფეთქება შეიძლება არ დაახლოებით ერთი 50 შეიძლება 60-80 კაცი. რომელიც უნდა ჩამოშორდეს დაკავებულ თანამდებობას, მათი დიდი ნაწილი უნდა იქნას იზოლირებული. დანარჩენი ახლა საპატრულო პოლიციელი და ესენი ძალიან ღირსეული ხალხია და მე ყველას ახლა ესეთ ქალბატონსაც და ვაჟბატონსაც ყველას მოუწოდებ რომ პოლიციელს პატივი უნდა სცენ. თუ ეს ობიექტურად ასე იყო, ასე არ უნდა მოშე როგორი პატრონიც არ უნდა ყავდეს და როგორი თანამდებობაც არ უნდა ქონდეს. პოლიციელს პატივი უნდა სცენ. იმიტომ რომ ის დგას იმისთვის იქ, რომ შენ დაგისვას საზოგადოებრივი წესრიგი დაიცვას.
ამიტომ შე ვალდებული ვართ ყველა განსაკუთრებულად პოლიციელის, ექიმის, პედაგოგის, აი ესეთი ადამიანების მიმართ ვიყოთ პატივისცემი და თავშეკავებით განწყობილები. Შეიძლება რაღაც მომენტში მოგეჩვენოს რომ შენ არასა უსამართლოდ გააჩერეს, მაგრამ ხა ადამიანს დაამცირო იმ სიტყვებით ილაპარაკო, ეს აჩვენებს ზრდილობას და კულტურას, მით უმეტეს ქალს ნამდვილად არ შეეფერებოდა ასეთი საუბარი. Da mekla harici tuhaf marşla muhda, es polisiyeli magit o gana tavi suples, daha ukone bile umda ikili sağlık genel. Tumsa mi arga mı uğrıç kavro ragatsa, işte ti ambavi ikus, ragat mi ama sarga mı uğrıç kav. Ami tom erp işnel onat, polisiyiz, sapatulo polisiyiz da, kriminal ol polisiyiz, zirita çiğ madgen lobis mi mart. Çiğ umda kondes, ati üç semanan doba, magrab es halki umda gana tavi suples, im tavi si kimzvan ele bisagan, ყველასგან კი არა, ყველა ხელმძღვანელისგან კი არა, მაგრამ იმ ნაწილისგან, რომელსაც წარსულში თავისი დანაშაული აქვს ჩადენილი, დღეს მის მიერ ჩადენილი დანაშაულის მძევალია უბრალოდ. Მე ხო გადავალ სხვა თემაზე სხვათა შორის. Ჩვენ გვყავს პოლიტიკური ლიდერები, რომელთა მიმართაც აქვს ძალიან ბინზური ჩანაწერები გაკეთებული თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას. ეს ირაკლი ღარიბაშვილმა დემონსტრაციულად რაღაცა ძალიან სერიოზულად გამოიყურა, კი გაანადგურა. Magram, vimes ne çöke yapar ebat, ismin Davutova, Xaribashvili, ses çanat zelibi. Erti ori egzemplar, tütünat suak sahip buli. Şe sabah misal, unda hiç o dedir. Zaliye mağal tanıdı bu ispiri medakhlı bit, vici sakhella guare bi, xa çarmut genit. Ariyan zaliyan sudi çanat zelibşi gakhve u. Ami to misal damiyan ebi. Xa tavi sim çanat zelibi zim zevle bi yari. Aun gomare o, marto polisiya şike yarari. Politikur şemad gen lobaşi sari. Tu, პოლიცია და ძალოვანი სტრუქტურები სამხედრო გადატრიალებაზე წავიდნენ და ამას მიზანმიმართულად ამზადებს ეს ბანდა კიევიდან. ასეთ შემთხვევაში პოლიტიკური შემადგენლობა ის ერთი ნაწილი არის ვინც კომპრომეტირებულია. თავის დროზე ნაციონალებმა სადღაც სასტუმროში რაღაცას საშინელი სიბინძურე ჩაუწერეს. ის გაჩუმდება. ან კიდე პოლიტიკურ ზურგს, ანუ პოლიტიკურად გაправებაზე წავა. Da ეს ყველაზე მაღალი თანამდებობის პირები არის. აი სამხედრო გადატრიალება თუ მოხდა პოლიტიკური ზურგი უნდა გააკეთოს პარლამენტის შემადგენლობიდან. აქედან ძირითადად ტიპებზე ისეთი რაღაცები არსებობს, რომ ნუ მე არ ჯერ ამას ახლა კაცი რა და ან ქალი როგორ უნდა აკეთებდ. საერთოდ. Და თუ აკეთებ ახლა სანამდე შეიძლება მაგალითად ერი იყოს მძევალი, შენო გუში რაღაც დანაშაული ჩაიდინე. ა სადღაც ვიღაცის ბოდიში და ლოგინში თუ ბუჩქებში კოტრიალობდი. Მე რა ერი რატო უნდა იყოს ამის მძევალი? İmitor imad amiyasa şeyle bak zahar onda rakat sıkak et eba. Magram, როგორც კი მას აჩვენებენ იმ ვიდეო ჩანაწერს თუ დისკს, დაეთქვიან რომ იცი რა, ეხლა შენ უნდა თქვა რომ იცი რა, ნაციონალური მოძრაობა უნდა გადარჩეს, არ უნდა დავაპატიმროთ. ის ხალხი ძალოვანი სტრუქტურებში, რომლებიც არიან დაწინაურებულები არიან, ყველაბა რომ ჩაიდინა, ეს ხალხი უნდა შენარჩუნდეს ამ ძალოვან სტრუქტურებში. Მე სრულად დარწმუნებული ვარ რომ ეს ვითარება, იმ ხალხი შენარჩუნება სწორედ ამათი კომა კომპრომატებმა განაპირობეს. არ ამგონი ახლა ამ პარლამენტის ახალშემადგენლობა ძალიან უყვარდეს ის ძველი კრიმინალური დანაშაულებში მხილებული პოლიციელები, რომლებაც მათ ჩაუწერეს ეს დანაშაულ, მაგრამ იმ პოლიციელს ახლა ეს ჯიბეში უდევს. ხელისუფლებაში მყოფიერებზე არის საუბარი. Ა ინფორმაცია მაქვს ახლა მე პირადად საიდ მაქვს? აბა ღარიბაშვილს კითხეთ საიდ აქვს ინფორმაცია და რამდენი იცის. ისი ეს ფაილები ნახა ძალიან ბევრმა ადამიანმა. ანუ თქვენ რა ზედაპირობით ამ რომ ბევრმა ადამიანმა რომ ნახა, მეც მიმწვდება რაღაც ინფორმაციებზე ხელი. აი თქვენ თუ საიმედიისთვის რო სანდო იყოს ეს ინფორმაცია კონკრეტულად თქვენთვის სანდო თქვენთვის და თქვენ დაგასწრეს მედია მიგიც ვიას დაგასწრეს რამდენიმე ეს ოფიციალურად გამოცხადდა. რაღაც სანდო წყარო უნდა გითხრათ, რომ დავერგნოთ ჩვენ. დიახ, სანდო წყარო არის შინაგან საქმე და მინისტრი, იმდროინდელი შინაგან საქმე და მინისტრის სამინისტროს განცხადება, ოფიციალური, როცა მათ გააკეთეს განცხადება, რომ ბევრი თანამდებობის პირი არის ამას აქ ჩაწერილი და ჩვენ ეს არ პირად ცხოვრების ფაქტები და ჩვენ ამას მანადგურებთ. და თქვენ მე მიგიყვანეს და დაგასწრეს ასე ვქვია საცირკო სანახაობას, როგორ გაანადგურეს რაღაცა ფაილები და ეხა ეს ფაილი რა ვერ გადაწერდა ვირმე? ა თქვენ როგორ ფიქრობთ ღარიბაშვილს რომ დაუტოვეს უჯრაში რომ გამოეღოთ ეს ჩანაწერები ენახა თვითონ არ წაიღეს?
ასე ფიქრობთ? Მე მეცაც გეტყვით, ხა დამიკავშირდა ანონიმურად პირი და მეუბნებოდა რომ მოდი ახლა ამა ჩანაწერებს გაჩვენებო და მე ვთქვი რა თმინდა ახლა ამის სექსი არ უსულ არ უყურე ხა რა არის ახლა ეს სიბიზური ბოდიში რა ა ხო ანონიმურად დამერეკა ვიღაც პირმა და მითხრა ამას გადმოქცემ და გამოიყენებ კომპიუტერზე და მე ვთქვი არ მოხვიდი ახლოს ხა შეიძლება ვიღაცა ვინ იყო რა წარმოედგინე რა რა ვიცი ხა მე უნდა ყოფილიყო ჯერ შინაგანი კულტურადის ხომ უნდა ქონდეს ხო ვიღაცის რა ეს იყო პირადი ცხოვრების ეს არის ხო პოლიტიკური კომპრომატი და კორუფციის თორე ამას აუცილებლად ნახავდი როგორც თვითონ მითხრა რომ ასეთ რაღაც ჩანაწერები უნდა და რა თქმა უნდა უარი უთხარი ხა რასაყურებელია ვისთან კონტროლს ეს ჩემი თემა არა ჩემი საქმე არ არის სიბინზური არის როცა ამას აკეთებ სიბინზურია როცა ამას უწერ ადამიანს და მე კიდე ორჯერ სიბინზურია ახლა ამას რომ მიიტა სადღაც და კიდე ამაზე რომ ვაჭრობას დაუწყებ ესე გააკეთე ასე თქვი თუ არა ამას გამოგიქვენა შენ სულს და შენ კმარს ვაჩვენებ ენზაგვიციანის განთავისუფლება იქნება სრულად სამართლიანი გადაწყვეტილება სრულად სამართლიანი გადაწყვეტილება იმიტომ რომ ვიმეორებ რომ ენზაგვიციანი სახალხო ლაშქართან, რომელსაც მონადირე ერქვა, ერთად იცავდა კოდორის ხეობას წარმატებით წლების განმავლობაში და როგორც კი იქნა განიარაღებული მონადირე, ანუ ადგილობრივი შეიარაღებული ფორმალური, ოფიციალური ფორმირება, რამდენიმე თვეში სახელმწიფომ დაკარგა კოდორის ხეობა. ეს ხო სააკაშვილის მიზანმიმართული მოღალატური მოქმედება და ამიტომ ემზარს ჩვენ პატივს ხა ეს თანამებრძოლია ჩვენი წლების განმავლობაში იბრძოდა. კანონში გადაცდომა იქ იყო ეზარის მოქმედებაში მე მინდა თქვა შესაძლოა რაღაცა კანონი და გადაცდომა რაღაც მომენტებში ქონდა მე არ ვიცი ცოტა ვიცი ადამიანი რომელსაც კანონი არ დაურღებია მაგრამ ჩვენ რაღაცებს ანგარიშს უწევთ იმიტომ მივესალმები ამ გადაწყვეტილებას და მე მგონი უკრაინაზე კიდოდათ უკრაინაში უკრაინის ხელისუფლების შეცდომების გამო იმის გამო რომ უკრაინის ხელისუფლებას პოროშენკოს და იაცენოკის ისეთივე მარიონტები არიან როგორც ასულში იყო შევარდნაძის მერე სააკაშვილის და ეხლა ივანიშვილის ხელისუფლებები პრაქტიკულად უკრაინელი ხალხი თავის სამშობლოს კარგავს კარგავს არამხოლოდ თავის სამშობლოს იმ ნაწილს რომელიც წინა საუკუნეში რუსეთის ტერიტორია იყო და როგორც ორჯონიკიძემ გადასცა სოჩი და კახის დაკათალა რუსეთს და აზერბაიჯანს სწორედ ასე არის გადაცემული ეს ნავარუსია 21 წელს ლენინმა გადასცა უკრაინის შემადგენლობა ანუ ერთი სახელმწიფოს შიგნით მოხდა ტერიტორიული ცვლილება და 56 წელს გადასცეს ყირიმი. შემამისად აქ ერთი ექსკლუზიური განსხვავება საქართველოს შექმნილი თარაბისგან რომ ყირიმიდან ნავარუსია თავის დროს რუსეთის ტერიტორია იყო და აქ ორი სიმართლეა უკრაინელებს თავის სიმართლეად რომ ეხლა ეს ჩვენ ეხლა ამ მომენტში ამ ეტაპზე ამ მოცემულობაში ეს ჩვენი ამბობენ მაგრამ რუსებს თავის სიმართლეად ამბობენ რომ ეს ჩვენი იყო და ბოლშევიკურმა მთავრობამ რომელიც უკანონო მთავრობა იყო უკანონოდ გადმოგცათო ამიტომ რუსები თავის სიმართლეს ამტკიცებენ წარმატებით რომ ეს მათი ტერიტორია იყო და ამას იბრუნებენ მაგრამ უკრაინელები დაკარგავენ კიდევ ბევრს ერთ კიევსაც და საერთოდ უკრაინელმა ხალხმა სამწუხაროდ თავისი სამშობლოს მართვაზე სადავეები დაკარგა. დღეს უკრაინას მართავენ ოლიგარქები, რომლებიც ძარცვავენ თავის მოსახლეობას, უკრაინა დგას სოციალური კოლაფსის წინაშე, ენერგეტიკული და ეკონომიკური კოლაფსი ლაპარაკი არ არის, ქვეყანა დეფოლტის წინაშე დგას და ეს მიიყვანა უპასუხისმგებლო მარიონეტულმა ხელისუფლებამ, რომლებიც ასევე ჩადის სამხედრო დანაშაულობებს. ეხლა მე მინდა მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებულია ბევრი ტალახი და ლანძღვაგინება ატყება, დაიწყება ჩახურვა ეს ნაცმოძრაობისგან კონტროლირებადი არხების გამოვიდა ერთი ინიციატივით. თუ ჩვენს ხელისუფლებას უნდა რომ გამოჩნდეს რომ ჩვენ ვართ ობიექტური სახელმწიფო და მიდის და ვთქვათ კიევის ერთნაწილს ან კიევის ხელისუფლებას ეხმარება მედიკამენტებით და თუ ჩვენ არ ვიღებთ ამ საომარ მოქმედებაში მონაწილეობას როგორ სახელმწიფო რა ძალიან კარგი და სწორია მეორე მხრივ დანაკარგები არსებობს დონეცკში და ლუგანსკში ისინი ჩვენი ერთმორწმუნე ხალხი არიან, ისინი ჩვენი მოძმე რუსი ხალხი არიან. იქეთას რუსი იბრძვის და აქეთას ეს არის რეალურად სამოქალაქო ომი, ხო? რუსებს შორის, უკრაინელებს სხვა ერი არც არის უკრაინა. უკრაინელები და რუსებს შორის უფრო ნაკლებია განსხვავება ვიდრე გურულს და კახელს შორის. აი გურული გლეხის ლაპარაკი, კახელი უფრო კახელი გლეხი უფრო სუდად შეიძლება გაიგოს ვიდრე უკრაინელს მე მესმის უკრაინული. როცა ლაპარაკობენ რუსული, რადგან კარგად ვიცი მესმის უკრაინულ ლაპარაკს. ეს ერთიერია რეალურად.
ამიტომ იქ როცა ჩვენ ვიცით რომ ჩახვედი და უკრაინაში კიევში ჩაიტანე მედიკამენტები ჩვენ ხო ვიცით რომ დონეცკში ბავშვები არიან ბავშვებს მშობლები დაეხოცა ბავშვებს დაეხოცა ჯერდი ჩვენ ეს მას შევაფასოთ როგორც სამხედრო დანაშაული და მეორე ბევრი ბავშვი მე უდედმამო დარჩა ბავშვებს აჩვენებენ კადრებს როცა ბავშვებს ხელი მოწყდა იმის გამო რომ ასე იგი დაიბომბა მისი საცხოვრებელი სახლი ან ფეხი არ აქვს ან რაღაც არა ჩვენ ხო შეგვიძლია რომ თავრობამ იმას წამალი ჩაუტანე მედიკამენტები ხო იქ მეომრებს მისთვის შაგარი იმიტომ იქ ბავშვების სამხედრო ხალობით არ არის ხო დანაკარგი ეს ბავშვები ჩამოვიყვანოთ ერთი 50 100 ბავშვი მოხუცი ქალი ჩამოვიყვანოთ და უკურნალოთ აქ ავიღოთ რა არის ხა 100 პაციენტი ჩამოიყვანო ბავშვები მოხუცები და ქალები და გაატაროა კურნალობის კურსი ეს ხო საქართველოს ბიუჯეტს არ დააქცევს მაგრამ ნახეთ რუსების და რუსულ საზოგადოებაში როგორ ემოციურ პოზიტიურ განწყობას შექმნის საქართველოს მიმართ და დღეს რუსებს მთელი მსოფლიო ებრძვის ჩვენ გვაქვს შანსი რომ რუსებთან ეს აი ეს ვითარება გამოვიყენოთ და შევქმნათ ქართველების მიმართ დადებითი განწყობა და შესაბამისად რუსულ საზოგადოებაში შევქმნათ განწყობა რუსული ხელისუფლების ქართველებთან მართალი არ არის ჩვენთან უკრაინასთან რუსებს არგუმენტები აქვთ. მოდი ჩვენ აღვქვათ რომ რუსები არიან მართლები თუ კიევის ხელისუფლება, ამიტომ ისინი რუსები არიან. მაგრამ იქ არგუმენტები აქვს, იქ ამბობენ რომ ჩვენსაც ვიბრუნებთ. ეხლა მე რო კახი და ზაქათალა ან ტრაბზონის დაბრუნების თავი მქონდეს, ან სოჭის დაბრუნების თავი მქონდეს და დავიბრუნო. რომელიმე თქვენთაგანი მე საყოდურს მეტყვის? ხო დარწმუნებული ვარ ოვაციებით შემხვდებით არა? ხო და ამას აკეთებს იქ პუტინი, იქ იქაური საზოგადოება პუტინს ოვაციები ხდება ამ მომენტს. იქ დაკარგულის დაბრუნება ხმიდის. და თქვენ რა გონიათ? ჩვენ რა 200 წელი როგორ დღეს ახლა ტრაბზუნდი არის თურქეთის იურისდიქცია, ასე იყო აჭარა და სამცხე-ჯავახეთი. მაგრამ დავიბრუნეთ, ხო? 300 წელი იყო დაკარგულის აჭარა. და 400 წელია ეს დაკარგული, ანუ დიდი განსხვავება არ არის. ყვაზე თუხთისხალობი საქართველოს ფეხზე დადგა და დასუსტდა რომელიმე სახელმწიფო, ჩვენ შანსი გვაქვს, რომ ჩვენი დაკარგული ტერიტორიები დავიბრუნოთ. და ამას ასეც ვიცნობ, ჩემისთანა თუ იქნება ვინმე ხელისუფლებაში დაიბრუნებს. თუ სააკაშვილისნაირი იქნება, რა თქმა უნდა, გასცემს და გაყიდის კიდე არსებულ ტერიტორიებს. ამიტომ რუსები მე ცოტა ხცლავთ ხი, მაგრამ იქ ორთავეს თავისი სიმართლე აქვს, თუმცა კიევის ხელისუფლებასაც აქვს თავისი სამართლებრივი არგუმენტები და აქ ერთმნიშვნელობა ცდებიან. აქ აფხაზეთის სამაშობლო ერთმნიშვნელობა ჩვენია. და ჩვენსაც გვართმევენ. ამიტომ იდენტიფიკაცია აფხაზეთის და სამაჩაბლოსი იმ ტერიტორიებთან არ უნდა იყოს. თორემ მთელი მსოფლიო იფიქრებს, რომ იქაც რაღაცა ესეთი ამბავი იყო თან, ნახე რა სახიფათო სტატუსები არსებობს ჩრდილო ოსეთი და სამხრეთ ოსეთი. შეიძლება ვინმე ეს უცოდინარმა ევროპელმა, ამ საქმის უცოდინარმა ევროპელმა ან ამერიკელმა გაიგოს როგორც ორი გერმანია რო იყო, იყო აღმოსავლეთ დასავლეთ გერმანია რა. ხალხმა მთელ მსოფლიო უნდა ისოდოს ეს საქართველოს ძველი ტერიტორია და არავის არაფერი არ დაუბრუნებია წაგვართვეს ჩვენი. ამიტომ დანაშაულის ტოლფასი არის ყირიმთან და ნოვორუსიასთან, დონეცკთან და დონბასთან გაიგივება აფხაზეთის და სამაჩაბლოს საკითხებს. თუმცა ჩვენ არ უნდა გავამართლოთ არც ერთი მხარე, მაგრამ ორთავე მხარეს, ორთავე ძმები ებრძვიან ერთმანეთს, ხო? იქედანაც მართლმადებელი კვდება და აქედანაც. იქედანაც რუსი კვდება და აქედანაც. უბრალოდ აქეთ ხელისუფლებას მართლმადებლურია, იქ რაღაცა დასავლეთელები, უნიატები არიან და იაცენო კიდე ესენი, რაღაც რელიგიური განსხვავება არის მათ შორის. მაგრამ ერი იქიდანაც აქედან ძმები ხოცავენ ერთმანეთს. როგორ შეიძლება ამ ომში ჩარევა? ძმების ომში ჩარევა. ჩვენ მუდმივად უნდა მოუწოდებთ რომ გაჩერდით, ნუ იომებთ, მაგრამ სწორი იქნა, როცა ჩავიდა სერგეენკო და ჩაიტანა მედიკამენტები. მეტი სხვა ჩარევა არ შეიძლება. მაგრამ აქაც უნდა ჩახვიდე, აქაც უნდა ჩაიტანო მედიკამენტები და ჩამოვიყვანოთ ბავშვები და ეხლა კიდე ეს გეტყვით. თუ ამას ძალიან მოკლე ვადებში ხელისუფლება არ გააკეთებს, ამ ინიციატივით მე გამოვა. აი რკინის ჯორ ხელში დავიკავე და რკინის ქარამჩა დავივლი ყველა ბიზნესი, კაპი-კაპი ფულს შევაგროვებ. იმისათვის რომ 10 ბავშვი მაინც ჩამოვიყვანო დონეცკიდან. და ამ განწყობას საქართველოს მიმართ იმის რომ ქართველები და რუსების ასევე მოძმეერები ვართ. ამ განწყობას რუსეთში მაინც შევქვრით ჩვენ და ხელისუფლება დარჩება პროცესის მიღმა. ამიტომ კარგი იქნება თუ კი ამას ხელისუფლება თვითონ გააკეთებს. მე სხვადასხვა ამას გამხმაურა ერთ-ერთი ლიდერი ქართული ოცნებიდან, რომელსაც მე პატივს სცემდა, თქვა რომ რაღაცა გავაკეთეთო. ეს ის შემთხვევაა, როცა თუ გააკეთე, უნდა აფიშირება ხდებოდეს ამის. იმიტომ რომ ქართველმაც უნდა იცოდეს და რუსმაც უნდა იცოდეს.
ამ გაკეთებას მნიშვნელობა აქვს. პირველი, რა თქმა უნდა, არის რომ მართლა იმ ბავშვს დაეხმარო. მაგრამ პოლიტიკური შემადგენელი აქ არის. ეს პოლიტიკური შემადგენელი იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ რუსების მტრები არ ვართ. Და გაჭირვების ჟამს რუს ბავშვებს, ქალებს და მოხუცებს და ვერ ამის საყვედურს ვერ გვეთქვის ამას. ქალების და მოხუცების და ბავშვების დახმარების გამო.